ეს გადაცემა მხიარულ ნოტაზე გვინდა დავასრულოთ, ამისათვის კი მუსიკა ყველაზე კარგი საშუალება. თანაც წარმოიდგინეთ ერთის მხრივ რეგის მოტივები და მეორის მხრივ ქართული ფოლკლორი. ხომ საინტერესოა, მაშინ გაიცანეთ პოსკრიპტუმში უფრო ახლოს რეგიონი. ქართული რეგეი ჯგუფია, რომლის მთავარი შთაგონება, რა თქმა უნდა, ბობ მარლია. ჯგუფი რეგიონი იამაიკურ რეგეის ქართულ მუსიკას უხამებს. ძირითადად საკუთარ სიმღერებს ასრულებენ, ბობ მარლის მხოლოდ გასართობა და განტვირთვისთვის უკრავენ. მათი მუსიკის მთავარი ხიბლი ქართულ იამაიკური ნაზავი და მუდმივი იმპროვიზაცია. იმის მუსიკა ყოარი ვალო ეს გაგებულა აბადელო ფილო რაი მინდორველა ვეზე მესი მატლის ქსებს. რეგიონი 2008 წელს შეიქმნა. სიმღერებს ჯგუფის წევრები ერთობლივად წერენ. ესეთი ადამიანი მხოლოდ ბობ მარლის სიყვარულმა არ შეკრიბა. ისინი ერთმანეთს ბავშვობიდან იცნობენ და წლებია მეგობრობა აკავშირებთ. მათი სიმღერების უმეტესობა დინამიკური და როგორც რეგეის შეეფერება ხალისიანია. სარეპეტიციო ადგილი ჯერ არ აქვთ, დროებით თბილისში იკრიბებიან. ჯგუფს მყარი პრინციპები აქვს, დიდი ხნის წინ შეთანხმდნენ, რომ ყოველთვის მხოლოდ ცოცხლად იმღერებენ. გვაქვს ერთხელ ეს შეცდომა დაშვებული და ჯერ ვერ გამოვისყიდეთ ის ცოდვა ერთისგან, რომ იმის მერე შვილებიან ქვეყნიან და ყველაფერი დაფიცებული და დაგინებული გვაქვს, რომ ფონოგრამში კეთთან ერთადაც არ დავუბრავთ იმ დღეს რა, არა თუ ფონოგრამში. ეს მუსიკა ბობ მარლის და იამაიკას კი გაგახსენებთ, მაგრამ რეგეი მარიხუანასთანაც ასოცირდება. ჯგუფის წევრები ამას მცდარ სტერეოტიპად მიიჩნევენ. ეს არის აბსურდი, სისულელეა. ეს არის რიმილის და მზის და სითბოს და მშვიდობის მუსიკა. ქიხია. ეგრე არ არის ამო. მუსიკასთან ერთად დიდ მნიშვნელობას ტექსტის შინაარს ანიჭებენ. მათ რეპერტუარში რამდენიმე სიმღერა ქართული ფოლკლორიდანაც შევიდა, რა თქმა უნდა ახალი გაფორმებით. ნავიღინებს სიმღერას ქვია რეგი და ძალავნებურად ნიშნავს ფოლკლორსაც, იმიტომ რომ თოხთან ერთად თუ არის ანაგივინები, სხვა ფოლკია უკვია რა, არმია მის. ლაშა ნოზაძე და გიგა ჯღარკავა ჯგუფის სოლისტები და საქართველოს რეგეის პიონერები არიან. ჯერ კიდევ რეგიონის შექმნამდე მათი სიმღერა თავისუფლება გაჰიტდა. თავისუფლება მე. ჯგუფს რეგიონი კი რამდენიმე მიზეზის გამო დაერქვა. რუსთავი არის რეგიონი არის სპონსორი. მეორე დათვირთვას აქვს რეგეი ონ ინგლისურად ნიშნავს ქართულად უცხო ჩარტე რეგის. ჯგუფის წევრების უმრავლესობა ქალაქ რუსთავიდანაა. ლაშა ნოზაძე პროფესიით რეჟისორი და რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელია. მისი ჯგუფის წევრებიც თეატრში იკრიბებიან. ძალიან ხშირად კი სიმღერებსაც აკწერენ. დასვენება როცა მოგვინდება, გავხედავთ და თავის სიმართლეს გვეუბნება ხოლმე. ეს ის მამოძრავებელი ძალები არის, ის მიწა არსებობს, აერი, ცეცხლი, წყალი და მიწა. და აი ამ შტაგონებით მოკლედ ეს მთელი ჩვენი ბირთვი და ჯგუფი ვიკრიბებით აი აქ. მათი ჯგუფი მხოლოდ რეგეის არ მღერის, ისინი სპექტაკლის მუსიკალურ გაფორმებაზე მუშაობენ. აი მთაზე და თოვლიან ზედა. რუსთავის თეატრს ახლა პრემიერისთვის ამზადებენ. გველის მჭამელის მუსიკის ავტორი ნიაზ დიასამიძეა. თეატრის ეზოში პატარა სცენის მოწყობა უნდათ, სადაც შაბათ-კვირას კონცერტებს გამართავენ. მანამდე კი რეგეის ჰანგებს ეთნოგრაფიულ მუზეუმში აჟღერებენ. რეგიონის კონცერტს არდგენის ერთი საღამო დაეთმო. რეგიონის ტემპი და განწყობა ღია ცისხვის შეკრებილ საზოგადოებას მალე გადაედო. რეგიონის
ჯგუფის მუსიკა მაინც ახალი, მაგრამ გარკვეულ წრეებში უკვე პოპულარულია. უცნობია, რამდენად ბევრი გულშემატკივარი ხავთ. ყოველ შემთხვევაში მსმენელის კეთილგანწყობას კონცერტზე ადვილად იმსახურებენ. ძალიან მომეწონა ადრე. ნონო, სიმღერა მქონდა მოსმენილი, მაგრამ არ ვიცოდი რომ რეგენი ხარ, მაგრამ ძალიან მომწონს შენიე. კონცერტის ბოლოს კი ყველაზე დიდი ოვაციები ხევსურულმა რეგეიმ დაიმსახურა. იამაიკურ ქართული ჰანგების შემდეგ რეგის ნიას დიასამიძე შეუერთდა და საღამო ტრადიციულად ქართულად გაგრძელდა. რეგიონს გაუმართა.